Berlinში, Brüsselში, Antwerpenში, Bakosa და Tbilisiში გადაღებული ფილმი Sevdis Angelozebi, რომელიც Gia Qancheli-ს შესახებ ყვება Georgobis დღესასწაულთან დაკავშირებით, კინოთეატრმა Amiran-მა და Artist Union Concept Art-მა წარმოადგინა. Სცენარისტისა და რეჟისორის Theona Jorbenadze-ის მიერ გადაღებული ფილმი ხელოვანზე მოგვითხრობს, რომლისთვისაც ყველა ეპოქაში ყველაზე მთავარი თავისუფლება იყო. Დღევანდელი დღე არის ძალიან სევდიანი, მაგრამ ამავე დროს იმედიანი, რადგან ჩვენ გიორგობას ხვდებით ბატონი გიას მუსიკით და ფილმის ჩვენებით, რომელიც მაყურებელს მისცემს შესაძლებლობას მეტი გაიგოს მისი პიროვნების შესახებ. თავიდან ფიქრობდი, რომ ეს ყოფილიყო რაღაც დღიურების ფორმა, მაგრამ შემდეგ იმდენად მნიშვნელოვანი იყო ის მონათხრობი, რომელსაც ის გვიტოვებდა, რომ გადავწყვიტეთ, რომ ქონოდა ამას უფრო დიდი ფილმის ფორმა. ამ ფილმის ფინალურ ეპიზოდში გიან ყანჩელი ასეთ ფრაზას ამბობს: იმ შემთხვევაში თუ გავა 50 წელი და კლავ იარსებებენ მუსიკოსები, იქნებიან ორკესტრები, იარსებებენ მომღერლები, რომლებსაც მოუნდებათ ჩემი მუსიკის შესრულება, ეს ალბათ უკვე მაშინ ნიშნავს, რომ ჩემს ცხოვრებას ფუჭად არ ჩაუვლია. ალბათ ჩვენი კონცერტი, რომელიც სწორედ ამ ფილმის საპრემიერო ჩვენებებს წინ უძღვის, ამ მის გამონათქვამზე არის ერთგვარი ჩვენი პასუხი, ვინაიდან ჩემი თაობა ესტაპეტას გადასცემს იმ ახალგაზრდებს, რომლებიც უკვე ძალიან წარმატებულები და ნიჭიერები არიან. ფილმის Sevdis Angelozebis ჩვენების გარდა კინოთეატრის სცენაზე მაესტროს ნაწარმოებები ცოცხლად შესრულდა. საღამოს სპეციალური ნაწარმოები მიუძღვნა ვუნდერკინდა და აღიარებულმა 10 წლის კომპოზიტორმა და პიანისტმა ცოტნე ზედგინიძემ. ფილმი არის არაჩვეულებრივი. რა თქმა უნდა, ჩვენი საყვარელი გიას ნოსტალგიით და მისი მოგონებებით დახუნძული, მე პირადად ჰქონდა ბატონ გიასთან ახლო კონტაქტი, მის პრემიერაშიც მივიღე მონაწილეობა და მიხარია, რომ დღეს ამ კონცერტზე გამოვედი, შევასრულე მისი უცნობილესი ნაწარმოებები და ნაწყვეტი. თეო ჯორბენაძეს ასჯერ უნდა დაუკრას ტაში და ალბათ მუხლებზე უნდა დაუდგე წინ, ისეთი შედევრია, იმიტომ რომ აქ არის ახალი იდეა, რომ თვითონ თავად ბატონი გია ყანჩელი ყვება თავის ცხოვრების ისტორიას და ყველა ამ წლებს და თავის მუსიკის სტილიზაციის გზას. და მე მიხარია, რომ დღეს ამ შესანიშნავი პროექტის მონაწილე ვარ ერთ-ერთი. რაც მთავარი ამ ფილმში ნაჩვენები არის, ის ჩვენი რაღაც ერთმანეთისადმი დამოკიდებულება და ის ჩვენ მეგობრებად ვთვლიდა და ჩვენც ასევე, და ძალიან დიდი ბედნიერება იყო მასთან გატარებული თითოეული დღე და ეს არის ამ ფილმში ძალიან კარგად ამეგონა ჩვენები. თუ იარსებებენ მუსიკოსები, რომლებიც წლების შემდეგ კვლავ შეასრულებენ ჩემს ნაწარმოებებს, გამოვა, რომ ჩემს ცხოვრებას ფუჭად არ ჩაუვლია. ეს მკითხვის ინტერპრეტირებული ვერსიაა, რომელიც მაესტრო გია ყანჩელმა ფილმში დასვა. პასუხი კი ამ შეკითხვას უკვე გასცეს კინოთეატრ ამირანში შეკრებილმა ახალგაზრდა მუსიკოსებმა.